ბოლოს და ბოლოს დავასრულეთ. ხო, ეს იყო ყველაზე რთული და ცუდი დასუფთავება ჩემს ცხოვრებაში. ეს თქვენთვისაა. ეს ნამდვილად ამალკამ გამომიგზავნა. შემიძლია უარი ვთქვა? კარგი, მადლობა, ავიღებ. ვინ იყო? კურიერი. ამალკამ გამოწვევა მოგვიმზადა. მადლობა სასმელისთვის, გემრიელი იყო. ახლა კი შეასრულეთ ეს დავალება და ერთი საათის განმავლობაში ერთი სვიტერი ჩაიცვით ორივემ. სისასტიკეა. ერთი საათი ამ ერთ სვიტერში ორნი? არჩევანი არ გვაქვს, მოდი ვცადოთ. მილა, იმოძრავე. სად უნდა მიმოძრავო? ეს ნამდვილად სისასტიკეა. ერთი საათი ასე მოგვიწევს ყოფნა. მოდი ვცადოთ, როგორია ამაში სიარული. მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა. მოვტრიალდი. მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა. როგორც ჩანს, კარგად გამოგვივიდა. რა უნდა გავაკეთოთ? საწოლზე ვერ წამოვწვევით, ვერც ვისწავლით. მოდი აქაურობა დავალაგოთ. ჰა, მოდი დავალაგოთ და დროც მალე გავა. აჰა, გინდა ჩემი ხელებით ყველაფერი დაალაგო? არ გამოგივა. უკეთესი ვარიანტი გაქვს? ხო და დავალაგოთ აქაურობა, დაგეხმარები. ოხ, მილა. ოხ, ცოცხი. მოდი ვცადოთ მოწმენდვა. იქნებ არ გვინდა. ვერ ხედავ იატაკზე რამდენი მტვერია, მიდი მოიხარე. აი აქ კარგად გამოკავი. ფრთხილად.